მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ ვიყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გავშალოთ ტარო ასეთ საკითხზე, ასეთ თემაზე. სამი დღის პროგნოზი. დღეს ხვალ და ზეგ. Რა გიახლოვდებათ? Რა მოვლენა, რა სიტუაცია? Როგორ უნდა მოიქცეთ აღნიშნულ სიტუაციაში? Როგორ უნდა დაიცვათ თავი? Რა სიტუაციებია ეს? Da, ras mogitant momovalshi e situatsiebi. Ese igi miak minda eseti skema shevadgino. Pirveli shekitva. Ra situatsia giakhlovdebat. Ra movlena giakhlovdebat. Rogor khedavt tken taro, rogor khedavt Taro, am situația și am situații mimart, am situații mimart, tkveni mitgoma, tkveni mitgoma. Rizimum tania es movlena, a e situație rats uahloves, e dreb și giahlov debat, rats mogitant, rugori mukmedevs tkvens momavalse. Rogor imokmedebs aghnishnuli situatsia tkvens momavalze. Tkvens momavalze. Rogor unda aitsdinot tavidan, ai daushvat negativi amovida, kho? Daushvat negativuri informatsia amovida. Rogor unda განეიტრალოთ აი ეს ნეგატიური სიტუაცია. Როგორ უნდა დაუდგეთ? Როგორ უნდა დაუდგეთ? Რა თქმა უნდა, თუ ნეგატივი ამოვიდა იმ შემთხვევაში, თორე ხო შეიძლება პოზიტიური სიტუაცია და ინფორმაცია ამოვიდეს, ჩვენ არ ვიცით. Როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას? Განეიტრალება. Განეიტრალება. Ესე იგი ხვდებით ხო, რომ ტაროს კარტით შესაძლებელია სიტუაციების, ვთქვათ, ნეგატივის განეიტრალებაც. Იმიტომ რომ მე ამაზე არაერთხელ მისაუბრია, ტაროს გააჩნია დაპროგრამების უნარი. ხომ გესმით? დაპროგრამების. ლადარის პრინციპით მუშაობს. Da, სხვადასხვაგვარად ამ დროს ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, ვინაიდან შეიძლება შემკითხველზე ამოვიდეს უარყოფითი ინფორმაცია და სწორედ ის უარყოფითი ინფორმაცია იწყებს მუშაობას შემკითხველის ცხოვრებაზე და იმ ინფორმაციით, იმ პროგრამით მიყავს მისი ცხოვრება. Ხომ გესმით? Ამიტომ ძალიან სიფრთხილით უნდა მოვექცეთ საერთოდ ტაროს კარტს. Ეს არ არის ჩვეულებრივი კარტი, შეგახსენებთ, ეს არ არის ჩვეულებრივი კარტი. ტარო მოითხოვს თქვენგან მადლიერებას, მოფერებას, პატივისცემას, იმიტომ გთხოვთ ხოლმე, რომ მადლიერება გამოხატეთ. Იმიტომ გთხოვთ ხოლმე და იმიტომ გახსენებთ ძარამარა ვიდეოს განმავლობაში, რომ გამოხატეთ თქვენი მადლიერება, რომ ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. ხომ გესმით? Ეს არის აუცილებელი პირობა ტაროსთვის და თქვენთვისაც, გესმით? Იმიტომ რომ თქვენ ღებულობთ ინფორმაციას ტაროდან და ტარო ამ მადლიერებას უნდა ხედავდეს თქვენგან, რომ როიტყვენ, აი, კარგად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში პოზიტიურად. Შემდეგ საშიში არ არის კიდევ გეუბნებით, საშიში არ არის იმ შემთხვევაში, თუ თქვენ აი ესე გონივრულად მიუდგებით ტაროს. Გამოხატავთ მადლიერებას და გაითვალისწინებთ მის რჩევებს. Ესე იგი, მეოთხე შეკითხვა იყო, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას, განეიტრალებ ამ სიტუაციის. Შემდეგ როგორი შეკითხვა შეიძლება გავსვათ? Როგორი ზეგავლენა შეიძლება მოახდინოს აღნიშნულმა აი მოვლენამ, რომელიც თქვენკენ იჩქარის, რა ზეგავლენის მოხდენა შეუძლია თქვენზე? რა ზეგავლენის
მოხდენა შეუძლია situația რომელიც მოდის და გიახლოვდებათ, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ. Ხლავე აღნიშნულ სიტუაციას, სიტუაციას. Აი ესე და ბოლოს ტაროს რჩევა, როგორ უნდა მოიქცეთ აი ამ სიტუაციების ფონზე. Ra sitxovs taro tkvenkan. Taros rcheva. Ai ese. Me miqvars skemis mikhedvit gashla, es titku saqatsupro dalagebuli da davartskhnili, ai aset nairat taros gashla, motesregebuli, aset vtkat ragatsa tarmindevrobit. Ese igi pirveli ganvatavso ekhla pozitsiebis mikhedvit da davitsqeb gashlas. Sigi, ce am să obrob, uahloesi, sami tris prognoze, argitet sudim ovlenebi, rachkaroben tkvenken, ramodis tkvenken, gesmit, raki jahlov debat, modite bavnahot. Dar actualuria, როგორც ეხლა, ამ წუთში, ისე იქნება actualuri, ერთ თვეში, ერთ კვირაში, ერთ წელიწადში და როცა ნახავს მნახველი. Ar არის აუცილებელი და შეუძლებელიც არის, რომ აი ასე საჯარო გაშლა რეზონირდეს ყველაზე, ყველას მიმართებაში, ხომ გესმით? Მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაცა ინფორმაცია წამოვიდეს ისეთი, რომ აი რაღაცა მომენტში ძალიან დაგეხმაროთ. Da, gagahsendit, es taros, es gashla, rom ai tarodan amovides informatsia da gaotsdebit pirdapir. Indenat rezonirdeba tkventan mimartebashi. Segi uakhlovesi 3 dghis prognozi, kargi da tsudi. Ra modis tkvenken, ra moichkaris, ra giakhlovdebat. Dghes khval da zek. Dghes Hval da zek. Nahet. Kvemot rogori karti dajda. Savaraudot giakhlovdebat ai es. Akhali natsnoboba, zalyan sasurveli, zalyan sasiamovno. Es uke danacheni uke tkveni tkvenzia damokidebuli, rogor gagrzeldeba es urtiertoba. Magram sasiamovno shekhvedra rochans es faktia, amovida eseti informatsia. Kargit. Modit jir sanam skemas gavshlide, sanam skemis mikhedvit gavshlide. Ekspres gashlas chagitaret, ekspres utsbat. Ese igi dghes khval zek. Rogori dgheebi ikneba. Dghes Hval zek. Dghevandeli dghe faktiurat ekhla daiqo, kho? Teli dghe tsin aris. Modit aba vnakhot. Dghevandeli dghe rogori ikneba tkventvis. Dghevandeli dghe rogori ikneba tkventvis. Dghes chemokargo ptkhilat iqavit, mais da mais ar aris sasurveli dghe tkventvis, magram es ar nishnavs rom katastrofuli dghe aris. Ubraut unda gaptkhildet ragatsa sakmis tsinashe. Ragaț virat adamiene bistinașe, ragaț sa zogadoibis tu halhis, mugret araris, araris pozitivuri veli tkventan, tkven circuliv. Modita ba rogurna moikcet, am situația și nahot, rogurna moikcet, șvidat, șeinarčunet, tonas oroba, șeinarčunet, simșvide, dag avdit tkveni sakmit, dag alaperic argat ikneba. Esra ceheba tkvevandel dres. Ძალიან მოკლედ, ექსპრეს გაშლა. Ხვალ. Ვნახოთ. Ხვალ, შვენიერი, ღვთისმფარველობა, სამყაროს თანადგომა, ენერგია, ხნეობა, რაც არ უნდა იყოს. Ეს იქნება უარყოფითი მოვლენა თუ
კარგი მოვლენა თუ რაც იქნება, ყველაფერს შეხვდებით ძალიან გაწონასწორებულად, ძალიან შეგნებულად. Ეს ძალიან მომწონს. ზეგ მესამე დღე. Mesame dghe, tkvenia, kalbatonebo. Nahit rogori gamarchvebuli khart. Es aris zalyan zliere argani kalbatonebistvis. Mas aks zliere energetikuli datsva planeta Merkurisgan. Tkven datsuli iknebit negativuri zalebisagan. Es zeg. Zegis ekspres informatsia. Karkit. Rats shekheba skemas. Ekhla gavshalot skema. Skemis mikhedit da. Mă gândeam că o să zic dar o artă cu ceri de bătrâns, nu hot. Așa că se neptrom o să zic dar o ariz gansa cu trebuie mișnul obișnuit, gansa cu trebuie dat virtuiz dar o își sazgurav să da cu atât informații, cu atât energie, pse rogor energie pse flopt, rogor energeticul i velia cu atât circul, rogor energeticul velși și eleba movhtet, adamiani vistanat cu atât urtiertoba, rogoria misi karma, misi energeticul i veli, misi bioveli, da ase șemdec, ძალიან შეიძლება თქვას ტაროლოგისტვის ძალიან კარგი ხელსაწყოა. Viceb. Pirveli. Pirveli shekitva. Ra situatsia giakhlovdeba. Meore. Rogor khedavs taro am situatsias. Vnakhot aba, rogor khedavs taro am situatsias. Mesame. Rogor imokmedebs aghnishnuli situatsia tkvens momavalse. Მეოთხე, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას და უშვათ თუ ნეგატივი ამოვა, ხომ გესმით? Მე ხო არ ვიცი, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას და ამ სიტუაციის განეიტრალება. Მეხუთე, რა ზეგავლენის მოხდენა შეუძლია აღნიშნულ სიტუაციას, ანუ ლაპარაკია ისევ ამ ნეგატიურ სიტუაციაზე, თუ ნეგატივი ამოვიდა ამის ქვეშ, ხო? Როგორ უნდა დაუდგეთ ამ ნეგატიურ სიტუაციას, როგორ უნდა არა უკაცრავად, რა ზეგავლენის მოხდენა შეუძლია აი ამ აღნიშნულ სიტუაციას, აი ამაზე ვამბობთ, ნეგატიურ სიტუაციაზე. მეექვსე, ტაროს რჩევა. აი ეს აბა ვნახოთ, რა სიტუაცია გიახლოვდებათ. დღეს ხვალ ზეგ. Ra situația giahlodebat. Of. Siptkhile. Gamoichinot uzomo siptkhile, chemo kargo. Aghnishnul situatsiashi. Daro gazrevt informatsias. Es ari gamaptkhilebel informatsia, ro iqot ptkhilat. Khom gesmit? Da rashi mdgomareobs ekhla es, rogor khedavs ekhla, rogor khedavt taro ai am situatsiashi, rogor khedavt. Am situatsiis mimart tkveni mitkoma. Tkveni mitkoma distantsiurat siptkhilit zalyan kargia siptkhilit tan itsit rogori ragatsa titkmis miqtseuli gakt tken ukve ragats garkveuli tsarmatebistvis ai am situatsiashi razedats aris saubari tkveni pozitiuri pozitsia chans ukve tsinastar ai am situatsiastan dakavshirebt magram main siptkhiles ichent es aris tkveni gamaptkhilebeli intuitsia qovel chventagans au ჩვენი ფარველი ანგელოზი. Აი სწორედ აი ეს ინტუიცია არის ის ფარველი ანგელოზი, რომელიც ქვეცნობიერად გაფრთხილებს თქვენ რომ იყოთ აღნიშნულ სიტუაციასთან ფრთხილად, დისტანციურად. Მეორე, მესამე, როგორი მოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე? თქვენს მომავალზე, თქვენ წარმოიდგინეთ ვერ იმოქმედებს მაინც და მაინც კარგად, მაგრამ იმასაც ვერ შეძლებს რომ დააბრკოლოს, არა დაბრკოლებით კი დააბრკოლებს, შეაფერხებს, შეანელებს, როგორ არა, მაგრამ თქვენს მიზანს თქვენ მაინც მიაღწევთ. მაინც მიაღწევთ თქვენს მიზანს, თუმცა უფრო მეტი ძალისხმევა დაგჭირდებათ.
ეს არის მესამე და შეკითხვა იყო ასეთი როგორი მოქმედებს აღნიშნული სიტუაცია თქვენს მომავალზე. მეოთხე, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას? აბა ვნახოთ, როგორ უნდა დაუდგეთ ნეგატიურ სიტუაციას? ძალიან მშვიდად, ძალიან მშვიდად, ჩემო კარგო, გაწონასწორებული, როგორც ვთქვით, როგორც აღნიშნე, უნდა გაწონასწორდეთ, მშვიდად არაღელდეთ. Თქვენ გაქვთ მყარი ნიადაგი იმისათვის, რომ მყარად დაუდგეთ აი ამ მოსალოდნელ სიტუაციას, რომელიც არც ისე სახარბიელოა თქვენთვის, ხომ გესმით? Არც ისე სახარბიელო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ დამანგრეველი. Თქვენი დაწყებული, რაც არის უკვე და თქვენ ცნობიერად თქვენ ამას გრძნობთ უკვე, რომ გიახლოვდებათ. Კიდევ გეუბნებით, პირველივე კარტი, რაც ამოვიდა, ეს იყო გამაფრთხილებელი თქვენი კარტი, რომ იყოთ აღნიშნულ სიტუაციასთან ფრთხილად. ეს არ არის შეშინება, ეს არ არის თითის დაქნევა, ეს არის გაფრთხილება. იმიტომ რომ ეს არ გაგიფუჭებთ მომავალს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მთლად კარგიც არ არის. თქვენი მაგრა დადგომა საჭირო. ხომ გესმით, თქვენგან ითხოვს აღნიშნული სიტუაცია მაგრა დადგომას. რამდენადაც თქვენია ეს საქმე, გესმით, და აი ამ თქვენ საქმეს თქვენ თვითონ უნდა გაუფრთხილდეთ და დაიცვათ. Შემდეგ მეხუთე, რაზე გავლენის მოხდენა შეუძლია აღნიშნულ სიტუაციას? აბა ვნახოთ, რაზე გავლენის მოხდენა შეუძლია. ამ სიტუაციას ზეგავლენის მოხდენა შეუძლია თქვენს პირად ცხოვრებაზე, თქვენს სიყვარულზე, თქვენს ინტიმურ პირად საკითხებზე. და ამის შესახებ უკვე გითხარით, როგორც უნდა იმოქმედოთ. მეტი აქტივობა, მეტი სიყვარული, მეტი პოზიტივი, გაიღიმეთ უბრალოდ თქვენი ღიმილი, თქვენი პოზიტივი, დაუპირისპირეთ აი ამ ნეგატივს, ასე ვთქვათ, რომელიც არც ისე დიდია, მაგრამ არც ისე პატარა, რომ ვერ შეძლოს, ვთქვათ, რაღაცა გარკვეული დაბრკოლებების მოხდენა თქვენს მომავალ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ტაროს რჩევა როგორია. როგორია ტაროს რჩევა, ჩემო კარგო? ტაროს რჩევა არის ძალიან ლოგიკური აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე. ტარო ითხოვს თქვენგან მეტ დაფიქრებას, შთაგონებას და წინდახედულობას. ეს არის აუცილებელი ფაქტორი, წინდახედულობას. შეგიძლიათ გააკეთოთ მედიტაცია, საკუთარ თავს ჩაუხმავდეთ, როგორი რაღაცა იცით, აი განმარტოვდით, მოდით განმარტოვდით, როგორც აი ბერები განმარტოვებულან ისტორიულად ხო ცნობილი, ასეთ რაღაც უდაბნოში, სადღაც მთაზე, ხო, რომ რაღაცა ჭეშმარიტება აღმოაჩინონ, შეიცნონ საკუთარი თავი. თქვენ ცხოვრებაში არის ახლა ისეთი მომენტი, როცა საჭიროა, რომ იტყვიან, განმარტოვება, გესმით, გაანალიზება ამ სიტუაციის. სიტუაცია არ არის საშიში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არც სახარბიელო, მინდა გითხრათ. თქვენ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, მშვიდობიანად გამოხვალთ. კი, მშვიდობიანად გამოხვალთ. აი ამის თქმის საფუძველს მაძლევს ეს კარტი. თქვენი ცისკრის ვარსკვლავი განათებულია, მაგრამ სანამ ამ ცისკრის ვარსკვლავს დაინახავდეთ განათებულს, მანამდე ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, რომ გაიაროთ თქვენ ეს საფეხურები, გესმით, რაც მოგერით, რაც გელით უბრალოდ, რაც მოდის თქვენკენ და რაც ჩქარობს. ეს მალე დაინახავთ ამას ყველაფერს. ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ყველაფერს გადალახავთ ძალიან მშვიდობიანად, ვინაიდან აი აქ ჩანს უკვე მიღწეული ჩანს, თქვენს მიერ მიღწეული, თქვენს მიერ დათესილი უკვე, გესმით, და დადგება დრო, რომ თქვენ მოიმკით ამ თქვენს მოსავალს. ძალიან მშვიდობიანად, ძალიან კარგად, მაგრამ რა სიფრთხილესაც გამოიჩენთ, ეს არის ძალიან ლოგიკური და ძალიან ჭკვიანური თქვენი მხრიდან და ძალიან გონივრული, და ასეც უნდა იყოს. მოდით ვნახოთ და არ დაგავიწყდეთ კიდევ ეს არკანი, რომელიც გამაფრთხილებელია და არ არის საშიში. ეს არის ჩვეულებრივი დემონი, რო იტყვიან ნეგატიური ენერგიები, რომლებიც
light motivat gazdeven, ai am movlenebs, rats mohteba dres hvalzek, da dres hvalzek ai smovlenebi rats mohteba kho, es daganakheben tkven, rats sheileba mohtes momavalshi, rogorc gamaptkhilebeli, rogorc shuknishani ase vtkvat anteba tsitelis. Gesmit, tsiteli rotsa ainteba, ik unda iqo ptkhilat, ik unda shecherde, unda gatvalo. Gesmit, rom ai amas gavaketeb, sheileba es moxtes. Amnabits ro gadavdga, sheileba es moxtes. Amiton, tkvenze uketesat. Vert taro ver getqvit. Tarom sheileba gagaptkhilot. Tarom sheileba informatsia mogatsodot, rom iqot ptkhilat, magam tkvenze uketesat. Amas veravin ver gaaketebs ra situatsiashi rogor moiktset, khom gesmit. Tkven amas gdznobt uke. Im sashishroebasats, im pozitivsats, ra sheileba mogitanot am situatsia. Khom gesmit. Vnakhot ekhla, aba rogor gamodikhart, perspektiva ma interesebs ekhla, ai am situatsiidan, tkveni gamosla, rogori ikneba, vnakhot, aba vnakhot, rogori ikneba tkveni gamosla am situatsiidan, ra prognozi ak taros, amas uke vighev arkans, romelits ცდება უკვე ამ სამ დღეს, ხომ გესმით? ესე იგი, აი ეს სამი დღე იქნება ერთგვარი მინიშნება და ინფორმაცია თქვენს მომავალზე, ახლო მომავალზე. ვნახოთ აბა, როგორ დააღწევთ თავს. Დიდება უფალს. Dideba upaus. Ela peri ძალიან კარგად იქნება ჩემო კარგო, ძალიან კარგად. Არ არის გამორიცხული რომ თქვენს გვერდით გამოჩნდეს მამაკაცი რომელიც მხარში დაგიდგებათ, დაგეხმარებათ მიზნის მიღწევაში, როგორც ხედავთ კარიერული წარმატებაში მშვიდე უძრავი ქონება, ოჯახი ჩანს, შეიძლება დაოჯახდეთ კიდევაც, დიდი პერსპექტივა ამისი და აი ეს სიფრთხილე გაყვებათ თქვენ. Სიფრთხილე, რომ იყვნენ აი თავის ადგება არ გინდათ, ძალიანაც კარგი, სიფრთხილე ყოველთვის უნდა გაყვეს ადამიანს, იმიტომ რომ ამ დიდი წარმატების მერე და რო იყვნენ აი თავის დაღწევის მერე აი ამ სიტუაციიდან, რომელიც არც ისე ცუდია და არც ისე კარგი, ხომ გესმით? Მე უკვე ამაზე გესაუბრეთ და ვინც ეხლა შემომიერთდით, გადაახვიეთ ვიდეო თავიდან და მოусმინეთ თავიდან ბოლომდე. გაფრთხილებები, წყალქვეშა დინებები, ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ. რაც შეეხება ამ კარტებს, მოდით აი ამას, ამ სიფრთხილეს მოვაშორებ, თუმცა ესეც საჭიროა, მაგრამ მე მინდა რომ დასკრინოთ აი ეს ორი არკანი. აქ ჩანს თქვენი ენერგია, დიდი ენერგია, მიზნის მიღწევა და დიდი წარმატება, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურად. Ეს არის ძალიან ძლიერი არკანი, 10-იანის მონეტა, მონეტების 10-იანი უფრო სწორად, და აი აქაც დიდი ენერგია ჩანს, მყარი ნიადაგი და ინტენსიური წინსვლა. Რო იტყვენ, აი იჩქარე ნელა, აი რაღაც ისეთი სიტუაცია, ძალიან გონივრული და ბრძნული მიდგომაა თქვენი. Იჩქარე ნელა, თქვენ ამ ნელი სიჩქარით მიაღწევთ თქვენ ჩანაფიქრს. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, აი ესეთი წარმატება, როგორიც განსაკუთრებით აი ამ არკანზე ჩანს. წარმატება როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურად. დასკრინეთ ეს ორი არკანი, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Კარგით, აი ესეთი იყო დღევანდელი ტაროს გაშლა. Სამი დღის პროგნოზი. Და ეს სამი დღის პროგნოზი არა მარტო სამი დღის პროგნოზია, არამედ უახლოესი პერიოდის პროგნოზიც თქვენ ცხოვრებაში. უახლოესი შეიძლება ითქვას, შეიძლება წლის ბოლომდეც. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. ოშოძენ ტარო აღარ დამჭირვებია, ისე კარგად დალაგდა ინფორმაცია. Იმედია რომ თქვენთან მიმართებაში რეზონირდა აი ეს მშვენიერი ინფორმაცია. Იმიტომ გითხარით რომ ვიდეოს ბოლომდე დარჩენილიყავით, ყველაზე არა, მაგრამ ვიღაცაზე აუცილებლად რეზონირდებოდა. შეიძლება ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაცა ინფორმაცია მაინც, რომელიც შეიძლება ძალიან გამოგადგეთ რაღაცა მომენტებში და შეიძლება გამოგადგეთ კიდევაც რეალურად.
Ho, ai seti os, es sajaro gashla, gamoiceret taros arhi, visat argamogit eriat, rom, shegetzlot, chetchi, monat liogs mireba, da, pirda piri chartistros, chetidan, shegetchus dasmis, sashualeba, kontet, gamoiceret taros arhi. Agretve, shegetzenet, chems telefonis numers, hutits, hrats, hrats, hutis, vidis, sami, otri, sami, es, visat, gagichtebat personal urat taros gashlis, survili. Vimeurep numers hutits hrats hra, hutishvidi shvidi, sami, otri sami. WhatsApp-ში, Viber-ში, ან Messenger-ში, გაიშლება დაროს კარტი online რეჟიმში, თქვენ დასვათ შეკითხვებს, დარო გიპასუხებთ. თქვენ იქნებით შეიარაღებული, და ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. Ასეთან გვარად, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ მოწონებაზე, ეს იქნება თქვენგან მადლიერების გამოხატვა, რაც აუცილებელია და შედის ტაროს პრინციპებში, თქვენ მიიღეთ ინფორმაცია, შეიარაღდით და გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ. Და მადლობა პირადად ჩემგან თქვენ რომ მისმენთ და მიყურებთ. Ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.